მოგესალმებით, ეთერში გადაცემა ექიმი გურჩიევს, მე ჟურნალისტი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენ საუბრობთ ქვედა კიდურების არტერიების ქრონიკული უკმარისობის შესახებ, ზოგადად რა არის ეს, რამდენად გავრცელებული პრობლემაა, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა და ასევე პრევენციის გზებზეც ვისაუბრებთ. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს კლინიკა მედჰორმონის მიერ მოწვეული ქირურგიის ეროვნული ცენტრის სისხლძარღვთა ქირურგიის განყოფილების ხელმძღვანელი, სისხლძარღვთა ქირურგი ლევან გოგლიაშვილი და რადიოლოგი თამარ მასურაშვილი, მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. მადლობა თქვენც. დიდი მადლობა მოწვევთ. თავდაპირველად რომ ვისაუბროთ ლევან, ან ზოგადად რომ განმარტოთ, რა არის ქვედა კიდურების არტერიების ქრონიკული უკმარისობა და აი რამდენად გავრცელებული პრობლემა არის მსოფლიოში, საქართველოში, მათ შორის ჩვენს რეგიონშიც. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. დიდი მადლობა რომ გვეძლევა საშუალება, რომ ვისაუბროთ ამ თემაზე ღიად და ფართოდ და ბევრ ადამიანმა მოგვისმინოს. ქრონიკული არტერიული უკმარისობა, ეს არის ქრონიკულად მიმდინარე პათოლოგია, რომლის დროსაც ზიანდება ქვემო კიდურის სისხლძარღვები. კერძოდ ხდება ეგრეთ წოდებული ათეროსკლეროზული ფოლაქების გაჩენა სისხლძარღვში, რაც ავიწროებს სისხლძარღვის სანათურს, შესაბამისად სისხლი ვეღარ მიედინება იმ მოცულობით და იმ სიჩქარით ქვემო კიდურში, რაც მას სჭირდება, და გამოიხატება ეგრეთ წოდებული იშემია, ანუ სისხლით ნაკლებობა ქვემო კიდურის ქსოვილებში, რაც პაციენტს უვლინდება შემდეგი ჩივილებით. ეს არის ტკივილი, კიდურის ფერის შეცვლა, სიარულის გაზნელება, ტკივილი 200 მეტრს რო გაივლის მაგალითად და გაუჩერდება წუებში, ტკივილი დაიწყება, უნდა გაჩერდეს, დაისვენოს. შორსწასულ შემთხვევებში შეიძლება ქონდეს სიმპტომები, როგორც ასე ვთქვათ, 30 მეტრში დაიწყოს ტკივილი, 10 მეტრში შეიძლება მოსვენებით მდგომარეობაში უკვე დაიწყოს ტკივილი და ყველაზე ცუდი რაც შეიძლება საბოლოო ჯამში ქონდეს სიმპტომი, ეს არის წყურის გაჩენა ქვემო კიდურზე და უკვე თითის გაშავება, უკვე და განგრენამდე შეიძლება მივიდეს საქმე, თუ დროული დახმარება არ მოხდება. გასაგები, ანუ ზოგადად აი ეს პრობლემა რამდენად არის გავრცელებული ჩვენთან? სიმპტომები თქვენ ჩამოთვალეთ, ასე ვთქვათ, თითქოს ყველა, აი თავდაპირველად უფრო რაზე უნდა გაამახვილოს პაციენტმა ყურადღება, იმიტომ რომ რაღაცებს ასე ვთქვათ არ ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას, სანამ ექიმთან არ მივართ, ან ბოლოს ვთქვათ წვეთი არ არის და სანამ ასე ვთქვათ გვიანი იქნება, მანამდე რას უნდა მიაქციონ მნიშვნელობა პირველი სიმპტომი, ასე ვთქვათ. გავრცელებას რაც შეეხება, არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოშია გავრცელებული ეს დაავადება და რა თქმა უნდა ასაკთან ერთად ამ დაავადების გამოვლინება და სიმპტომები რა თქმა უნდა იზრდება. ერთ-ერთი ყველაზე ხშირი რატომაც ეს დაავადება გავრცელებული არის არასწორი ცხოვრების წესი, კვება, სიგარეტის მოხმარება და რა თქმა უნდა ეს რა ქვია, არასწორად კვება და დიეტის დარღვევა. რაც შეეხება თუ პირველი რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, ყველაზე პირველად როცა ქრონიკული არტერიული უკმარისობა ზოგადად ლაპარაკი და არამწვავე შემთხვევაზე, სიმპტომი არის გარდამავალი სიკოჭლი. ანუ ეს რას ნიშნავს? პაციენტი დადის სწორზე დაპირზე, მაგალითად როგორც ვეკითხებით ხოლმე, ხო, ეს ჩივილი თუ აქვს, სიარულის დროს გარკვეული მანძილის გავლის შემდგომ წვივის კუნთებში კანჭებს რო ეძახით ხოლმე ხშირად, ხო, ულინდებათ ხოლმე ტკივილი. ისეთი ტკივილი რო აჩერებს ეს ტკივილი, მე ზუსტად 5-10 წუთი უნდა დაისვენოს და ისევ შეუძლია იგივე მანძილი გაიაროს და ესე და ნუ რაღაც პერიოდის მერე უკვე ეს გავლილი მანძილიც მცირდება. როცა ამას იგრძნობს პაციენტი, ხო, ეს ქრონიკულ შემთხვევაში აუცილებელია ექიმის კონსულტაცია. ასევე დაბუჟება, კანის ფერის შეცვლა შეიძლება, როცა მაგათა წვებით და ფეხებს როცეთ, ფეხები უთეთრდება ხოლმე. ანუ ეს რა ნიშნავს, რომ როცა ფეხებს აუცილებთ, ისედაც ჩვენ გრავიტაციას როცა გვექაჭება მთელ ჩვენ ორგანიზმს და სისხლსაც ქვემოთ, ფეხზე მდგომარე, როცა ფეხზე დგავართ, სისხლი ისედაც თავისი ძალით მიედინება ქვემოთ და ასე თუ ისე იმის მიუხედავად დაკეტილი იქნება თუ ასე ძრავი, ფერი ნორმალურია ხოლმე. როგორც კი დავწებით, სისხლი ვეღარ ყოფნის რომ მივიდეს და ფერი ეცვლება და თუ შორსწასული არის კიდე, ხო, ტკივილი ცეცება და ჩამოშვება ჭირდება ფეხის, რომ ჯდომს ზიან ხოლმე ესეთ პაციენტები, იმიტომ რომ ჰორიზონტალურ მდგომარეობაში სისხლი კარგად არ მიდის, გრადიენტის აღარ ეკაჭება ტერფისკენ სისხლს და ფეხების ტკივილი ეცვება ხოლმე, შემიაღრმავდება ამ დროს. გასაგებია. ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი დიაგნოსტიკა, ანუ რამდენად მნიშვნელოვანი არის დიაგნოსტიკა და როგორ ხდება, ამაზეც ვისაუბროთ. დიაგნოსტიკა რაც შეეხება პირველ რიგში, როგორც ყველა დაავადების შემთხვევაში არის ექიმთან ვიზიტი და
კარგი ანამნეზის შეკრება და ხშირ შემთხვევაში 50%-ზე მეტ და შეიძლება უფრო 80%-ში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანამნეზის შეკრებით გავიგებთ ქრონიკული არტერიული კმარსობა აქვს თუ არა პაციენტს. თუმცა შემდგომ გვჭირდება ვიზუალური კვლევის მეთოდები, როგორც არის ქვემოკიდურების არტერიების დუპლეს სკანირება და კატიანგიოგრაფია, რომ შევაფასოთ თუ კონკრეტულად რა ადგილზე არის დაზიანება, რამდენი პროცენტით არის გამოხატული სტენოზი, როგორი ფოლაქია, კალცინირებული, არაკალცინირებულია, თრომბული მასებთან ერთად არის მის გარეშე, რა სიჩქარის მის ნაკადი, უკვე ამას ქავატოვენ თამარ მიგოხსენდეს. კი ბატონო. კიდევ ერთხელ მადლობა თამარ მომზადებისთვის და უშუალოდ რომ გადავიდეთ ანუ სხვა დიაგნოსტიკაზე, ეს ეგრეთ წოდებული დოპლერი არის ერთ-ერთი გავრცელებული. ამასთან დაკავშირებით რო გვესაუბროთ, ანუ ეს რა მეთოდია, როგორ ხდება და რას ასე ვთქვათ, გებულობთ ამ კვლევიდან? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ეს არის ულტრაგენეტიკ კვლევის მეთოდი, დუპლექს სკანირება. არის თანამედროვე მაღალ ინფორმატიული კვლევის მეთოდია, არაინვაზიური, სრულიად უმტკივნეულო და უსაფრთხო პაციენტისათვის. ხანგრძლივობა მერყეობს დაახლოებით 30-დან 40 წუთამდე. გააჩნია რომელ სისტემას ვიკვლევთ იმ მომენტში და კვლევის მიზანს რა წარმოადგენს. არტერიების შემთხვევაში გვაძლევს ძალიან ისეთ მკვეთრ სურათს, ვაფასებთ არტერიის კედლებს, დაზიანებულია თუ არა, ათეროსკლეროზულად მაგალითად გადაგვარებული თუ არის ათეროს კედლები არტერიის, ასევე თუ მდებარეობს ათეროსკლეროზული ფოლაქები არტერიებში, ვაფასებთ მის ლოკალიზაციას, ზომას, ფორმას, გავრცობადობას, ასევე და დაზიანების ხარის, თუ რა დაზიანების ხარისხია არტერიაში იმ კონკრეტული ათეროსკლეროზული ფოლაქისგან და ბატონმა ლევანმა როგორც ახსენა ამ ფოლაქთან ერთად არსებობს თუ არა თრომბული მასებიც. ამის შემდეგ უკვე ვაფასებთ სისხლის მიმოქცევას, ანუ ნაკადის სიჩქარე არის ძალიან მნიშვნელოვანი და საჭიროების შემთხვევაში ასევე ვაფასებთ კოლატერალურ სისხლის მიმოქცევას. ეს როდესაც მაგისტრალური არტერიები არის უკვე დაზიანებული და სისხლის მიმოქცევა ხდება კოლატერალების საშუალებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ვენების გამოკვლევა დოპლერის მეთოდით. ამ შემთხვევაში ხდება როგორც ღრმა ვენური სისტემის გამოკვლევა, ასევე ზედაპირული ვენური სისტემის გამოკვლევა. ღრმა ვენურ სისტემაში ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ გამტარებლობა, ანუ თრომბოზი არ გვხვდებოდეს ღრმა ვენურ სისტემაში და როდესაც კი თრომბოზია, ეს თრომბი არ იყოს მოფლოტირე, მაგალითად არ მოძრაობდეს თრომბის რომელიმე ნაწილი, რომელიც საშიშროება ამ დროს მოწყვეტის და უკვე ძალიან ლეტალური გამოსავალის გარკვეულ შემთხვევებში. ზედაპირულ ვენურ სისტემაში, ანუ სარქლოვანი უკმარისობა თუ არის პაციენტში, თუ ვარიკოზული დაავადება, სწავლობთ უკვე ვარიკოზულ ვენებს ამ შემთხვევაში. გასაგები, ანუ ისე ყველაფერი იკვეთება, თუ სამოთ როგორ შეიძლება წავიდეს მკურნალობა, ამაში ჩანს ყველაფერი. გადაქვედა კიდურების, ასე ვთქვათ, დოპლერს ვახსენებ ასე ვთქვათ მარტივად. კიდევ შეიძლება, ასე ვთქვათ, დოპლერის გაკეთება როგორ სადკეთდება? ძალიან ხშირი ასევე დოპლერი საჭიროებს ასევე ზედა, ანუ საძილი არტერიების დოპლერი, ეგრეთ წოდებული ექსტრაკრანიალური არტერიების დოპლერი. ამ შემთხვევაში პაციენტი თვით დინებიდან ძალიან ხშირად მოდის, იმიტომ რომ არსებობს ხოლმე სიმპტომები, რომ როგორიც არის იგივე თავბრუსხვევა, მაღალი არტერიული წნევა, რაღაცა წვრილი შავი წერტილები თვალებში, ორიენტაციის დარღვევები, რაღაცა ხანმოკლე გონების კარგვის ეპიზოდები აქვთ ხოლმე პაციენტებს და ამიტომ თვით დინებიდანაც მოდის ან ნევროლოგი აგზავნის, ან თუნდაც ანგიოლოგი აგზავნის. ძალიან მნიშვნელოვანი კვლევაა. ამ დროსაც ხდება არტერიების, საერთო საძილე არტერიების და შიგნითა გარეთა საძილე არტერიების კვლევა. იგივენაირად ვამოწმებთ არტერიის კედლების მდგომარეობას, სისხლის ნაკადის სიჩქარე არის ამ შემთხვევაში ძალიან მაღალი ინფორმატიული და მცირე სტენოზებიდან, როდესაც ანუ არტერიის კედლები არის შევიწროებული და ხდება სტენოზი, ადგენს სტენოზის ხარისხს. ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი არის ხოლმე ამ კვლევაში ეს და ან ძალიან ისეთი არის ხოლმე უკვე ცოტა შორს წასული ფორმები, როდესაც სრული დახშობა ხდება გარკვეული არტერიის, ანუ სრული ოკლუზია ხდება და ასევე ვიკვლევთ ხერხემლის არტერიებს, რომელიც არის წონასწორობის აკარგვა და პაციენტის თავბრუსხვევებს ხოლმე ხშირად იწვევს ამის პათოლოგიები.
გასაგებია, ანუ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროცედურა, ასე თქვა, და კვლევა არის ნამდვილად. რაც შეეხება ნებადან თქვენთან გადმოვაკითხვით, რა მნიშვნელობა აქვს აი ადრეულ დიაგნოსტიკას, იმიტომ რომ შორსწასულ შემთხვევებზე თავი დანაცვისა უბრალოდ ჩვენ და აი თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანი არის უკვე სანამ ქირურგიულ შერევამდე მიხვალთ და ასე შემდეგ. საერთოდ ნებისმიერი დაავადების მკურნალობაში, რა თქმა უნდა, ადრეული დიაგნოსტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. და რა შეეხება ქრონიკულად დაავადებულ მკურნალობას, ამ შემთხვევაში უფრო ეს ჩემი აზრით უფრო მაღალ უფრო კარგი იქნება რომ ჩატარდეს, იმიტომ რომ გართულება ამ დაავადებას აქვს ძალიან სავალალო. ადამიანმა შეიძლება დაგქოს კიდური და სიცოცხლე. თუ ამ დაავადებას დაუბრუნდეთ არ უმკურნალებთ. აზრი ის არის ამის რომ თუ ჩვენ ისეთ ეტაპზე აღმოაჩენთ ქრონიკულ არტერიულ მკურნალობას, როცა შეიძლება მარტივად ერთი ჭვლეტით განაკვეთების გარეშე დაავადებას მოუაროთ და ოპერაცია ჩაუტაროთ, ხო? და არ დაჭირდეს ფართო ოპერაციები. ამისთვის ძალიან მარტივად უნდა მოვიდნენ ექიმთან, 20 საათზე ზემოთ აღწერილი სიმპტომები ექნებათ, ჩვენ ჩაუტარებთ ყველანაირ საჭირო კვლევას, დაწყებული დუპლექს სკანერი და დამთავრებული CT ანგიოგრაფიის ჩასვლით და დაუგეგმოთ ძალიან ასე ვთქვათ მინიინვაზიური მკურნალობის მეთოდს საწყის ეტაპზე. და თუ მოვა უკვე რომ თითები გაშავებული აქვს, ყული აქვს უკვე თან დიდი ყული, რომელსაც ვეღარც ვახორცებთ ხოლმე, უკვე ინფიცირებულია, ხო ძლამდია ჩასული, ძვალი დაზიანებულია, ხო? უკვე გვიწევს ამპუტაციის წარმოება და მე ამის შეხორცებაზე რა თქმა უნდა დიდი დროის დახარჯვა. გასაგებია. აი რა შეიძლება უშუალოდ მკურნალობას. თავდაპირველად ანუ როგორი წყებთ მკურნალობას, ასე თქო, უფრო მარტივ შემთხვევაში და გართულებულ შემთხვევაში რა ხდება? ამაზეც რომ ცოტა გვესაუბროთ. ესე იგი, პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა, თუ ადამიანს უმტკივნეულოდ გავლილი მანძილი აქვს დაახლოებით 1 კილომეტრი, 500 მეტრიდან 1 კილომეტრამდე, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვცდილობთ რომ ოპერაცია გავაკეთოთ. პირიქით. გვინდა რომ ოპერაცია თავიდან ავიროთ და ოპერაცია არის საბოლოო, ანუ უკანას, ანუ ასე ვთქვათ, ბოლო გზა მკურნალობისა. და თავიდან ავიწყებთ მედიკამენტოზე მკურნალობას და რას ყველაზე მნიშვნელოვანია, იმ ფაქტორების მოცილებას, რომელიც ამ დაავადებას უწყობს ხელს, როგორც არის სიგარეტის მოწევა, როგორც არის მაგალითად თუ პაციენტს აქვს დიაბეტი, მაშინ შაქრიანი დიაბეტის მართვის პროცესში უნდა ჩაროს ენდოკრინოლოგი და შაქრის ციფრები, რა ვთქვა, გასაგებად უნდა იყოს ჩამოსული, აი მაქსიმალურად დაბალ ციფრებამდე, იმიტომ რომ დიაბეტთან შეჭიდული ათეროსკლეროზული დაავადება და ერთად ხშირად ხდება ხოლმე, ხო, და პრაქტიკულად ნახევარზე მეტი ათეროსკლეროზული პაციენტების არის დიაბეტთან ერთად, ხო, დიაბეტიც აქვს ამ პაციენტებს, რაც ართულებს ამ დაავადების პროგნოზს, ხო, ამ უნდა იმართოს ეს დაავადებაც. სიგარეტის მოწევის თავისგანებება, შაქრის ციფრების მოწესრიგება, მაღალი წნევები თუ აქვს წნევის მოწესრიგება, ეს არის პირველი საფეხური ყველა პაციენტთან მიდგომისას. შემდგომ მიიჩნევა მედიკამენტოზური მკურნალობა, რომელიც სისხლის, ასე ვთქვათ, თვისებებს ცვლის და რომ გასაგებად ვთქვათ, ათხელებს სისხლს, რომ მარტივად გადაადგილდეს შევიწროებულ სიზარგვებში და ისეთი მედიკამენტების დანიშნვა, რომელიც აფართოვებს პერიფერულ სიზარგვებს, რომ მეტად წავიდეს სისხლი. ეს არის პირველი ეტაპი. თუ იმ და შეიძლება ოპერაციას პაციენტი აცდეს ან გადაიდოს რამდენიმე წლითაც კი და ყოველ 6 თვეში რო იქნება ექიმთან აღრიცხვაზე, რა თქმა უნდა, ამითთან მოდიფიცირებას გავაკეთებთ ისევ ისა და ისო პათოლოგიური გარშემო ფაქტორებით, რომელიც ამ დაავადებას უწყობს ხელს და ასევე თან გამოკვლევითაც ვეცდებით რომ ათეოსკლეროზი შევაჩეროთ. ასევე თუ უკვე ინდონეზია რომ მაგალითად დადის 200 მეტრს და 200 მეტრს მერე ეწყება ტკივილი, ეს უკვე ნიშნავს რომ და თან ეს იცით როგორ არის, ეს 200 მეტრს რო გაივლის უკვე და მეტი ტკივილით, ანუ ტკივილის გარშემო მეტი სიარული აღარ შეუძლია, ამ დროს პაციენტის ცხოვრების ხარისხი უარესდება. ანუ რა ნიშნავს, რომ ყოველ დღე უცხოებას ვეღარ აკეთებს, ელემენტარულ საქმიანობას ვეღარ აკეთებს. ამიტომ ამ შემთხვევაში მედიკამენტოზური მკურნალობა პრაქტიკულად შედეგს არ გვაძლევს და უკვე საჭიროა ოპერაციული ჩარევა. ოპერაციულ ჩარევას რაც შეეხება, ეს ვიწყებთ ხოლმე პირველ რიგში დიაგნოსტიკით. დიაგნოსტიკის გვაძლევს საშუალება ჩვენ გავსაზღვროთ პაციენტს მინიინვაზიური მკურნალობა ჩაუტაროთ, ეგრეთ წოდებული უსისხლო ოპერაცია ერთი ჭვლეტით განაკვეთების გარეშე, შეგვიძლია სისხლი აღვადგინოთ ქვემო კიდურში და უზარმაზარ ოპერაციას, როგორც არის თქვა მაგათად ამპუტაციას ავარდოთ პაციენტი, ხო? და თუ ისე დაზიანებით მოვიდა პაციენტი და ისე დაგვიანებით რომ უკვე
შუნტირებაც ვერ გაკეთდა, სტენტირებაც ვერ გაკეთდა და ყველა არტერია დახურული და პრაქტიკულად შეუძლებელია ხოლმე იქ რამის აღდგენა, უკვე რა თქმა უნდა რჩება ალტერნატივად მკურნალობა ისევ, რომელიც შედეგს არ გვაძლევს და საბოლოო ჯამში მივიდივართ ამპუტაციამდე. გასაგები. ზოგადად ეს ოპერაცია სიტყვას სუდად ჟღერს მოსახლეობაში და რამდენად რთული არის ოპერაციის ჩატარება, ანუ აი ადამიანის თვითონ ხანგრძლივობის პერიოდი და სირთულე რამდენად ახლავს ამ ოპერაციას. კიდევ ერთხელ უნდა ხაზგავს მე, როგორც თქვენ აღვნიშნეთ, რომ თუ პაციენტი მოვა იმ სტადიაზე, რომ ჩვენ შევაფასებთ და შეგვიძლია გაკეთდეს მინიინვაზიური ჩარევა, როგორც წესი ოპერაციის ხანგრძლივობა არის ხოლმე 1 საათიდან 1.5 საათამდე. არის რა თქმა უნდა შემთხვევები, როცა 5 საათიც უკეთებია ოპერაცია და 6 საათიც იგივე ჩხვლეტით, იმიტომ რომ ხან აი როცა ადამიანი მოდის და უკვე დაზიანებული აქვს პრაქტიკულად ყველა სიზარგვი, ხო? რა თქმა უნდა, ამ სიზარგვის რეკანალიზაცია, გასწოდებული გაბრუვა და გაფართოება და სტენტის ჩაყენება მე დროს მოითხოს. და შესაბამისად ამ დროს ხო მეტი დრო ჭირდება ქირურგსაც, ხო? არსებობს აი ყოფილი ხომ შემთხვევები, რომ დაგვიწყია ჩხვლეტით და არ გამოსულა, რეკანალიზაცია არ გამოსულა, გადავსულოთ შუმტირებაზე, ღია ოპერაციაზე. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ოპერაციის ხანგრძლივობა იზრდება. მაგრამ საშუალოდ რო ავიღოთ ჩვენი გამოცდილებით ოპერაციის ხანგრძლივობა, ეგრეთ წოდებული კიდურის შემანარჩუნებელი ოპერაცია რო დავარქვათ, ხო? მე მეყევს 1 საათიდან 4 საათამდე და პაციენტსაც უეუბნებით ხოლმე, რომ საშუალოდ 4 საათი ახლობლებს პროსტატ, რომ 4 საათის გამავლობაში არ შეგვეძლოთ. რო ვიცი ახლა რეკვა, როდის და ხო არ გართულდა და 4 საათი 4 საათის მე თუნია დაგვირეკეთ, იმიტომ რომ ესე იგი რაღაცა შეიცვალა და რაღაცა გაგვირეკეთ. ზოგადად ანუ რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს კიდურების არტერიების ქრონიკულმა უკმარისობამ, აი ამაზეც ვისაუბრეთ. ხო, ეხლა მოკლედ აღნიშნეთ დასაწყისში რა რთულდება, მაგრამ ეხლა უფრო შემაშინებელი რო იყოს ჩვენი პაციენტებისთვის, ცოტა რომ მოგმართონ ხოლმე ნაადრე ეტაპზე დაავადებისა, რომ აღარ დაემართოთ, ესე რა თქმა უნდა ამპუტაცია და ხანდახან ორივე კიდურის ამპუტაცია. ეს იმას არ დაუვიწყებ მასაობას, რომ რამდენად ტრაგიკულია ადამიანისთვის, როგორც ფსიქოლოგიურად, ასევე ორგანიზმისთვის, პრაქტიკულად ნახევარს კარგავ მთელი სხეულის, ხო? ამიტომ მაქსიმალურად უნდა ეცადოს პაციენტი, როდესაც მოხდება სიმპტომები ასე მოჩამოთვლით, მომართოს ეკიპს. და კონკრეტულად რა ხდება ამ დროს? სისხლი როცა არ მიეწოდება ქვემო კიდურში, ხდება ქსოვილების კვების დარღვევა შიმშილის სისხლისგან. შესაბამისად ხდება წყლულების გაჩენა. წყული როცა ხდება და სისხლი კიდურში არ მიდის, ჩვენი ორგანიზმი ის ადგილი, სადაც სისხლი არ არის, დამცველობითი უნარი არის შემცირებული და ნებისმიერი ინფექცია, ჩვენი ინფექციაც კი, რომელიც ყველას განზე გვაქვს, ნებისმიერი თქვათ მირტყმა, რომელიც ჩვეულებრივ ადამიანს ა პრობლემა ექნება და კუთხეში მაგიდეს ფეხს მივარტყავთ ან სკამს და ეგ არაფერი გაივლი, ესეთი ადამიანებისთვის ის რომ ეს აი კატასტროფა არის. ამით იწყება განგრენები. აი პატარ ჩხილი მოიჭრა არასწორად და ზედმეტიკანი მიაყვა. ჩვენ შემთხვევაში არაფერი, მათთვის განგრენი და ამპუტაციით შეიძლება დამთავრდეს. და მით უმეტეს ხაზგავს მოკლედ, თუ დიაბეტი აქვს პაციენტს, ხო, ეს აორმაგევს კი არა და 20%-ით ზრდის და ხშირ შემთხვევაში უფრო მეტიცაც ამპუტაციის რისკს. და თუ პაციენტი ეწევა და რა ძალიან ხშირად ხდება და აი გული მწყდება, დღესეც ახლა დღეს ჩამოსულები ვართ ამარაჩულებრივ კუთხეში, რომ დავეხმაროთ ადამიანებს და აი ერთ-ერთ პაციენტთან სიგარეტს ეწევა, დიაბეტი აქვს, ერთი ფეხი ამპუტირებული აქვს და მეორეზე პრობლემა აქვს, თითები გაშავებული აქვს და რო ვეუბნები, რომ სიგარეტს თავი ვერ განება და ვაი ვცდილობ და ამ დროს შოკში ვარდები ხოლმე, აი გურცფელად ვიძახი, რომ მეთქი, როგორ შეიძლება, რომ თან ერთი ფეხი ამპუტირებული აქვს, უკვე იცი რა მოგელის, აკაც პრობლემა გაქვს და კიდე რომ კიდე ამაზე მეტება, რომ წამლებს არ სვამე ხოლმე კიდე ხანდახა გამუწერს და ამაზე კიდე საერთოდ კატასტროფაა და ხშირად ყოფილა, რომ წარმატებული ოპერაცია, რომელზეც თუნდაც იგივე 8 საათი გვიწვალი ან 5 საათი ან თუნდაც კარგი გამოქვსულია მარტივად 1 საათში და ელემენტარული ისო წამალი დალიოს, ორი წამალი დღეში, ხო, გამათხელებელი და უხეშათო თქვა სისხლის გამათხელებელი და თრომბი არ წარმოიქმნას და ეს უცხო სხეულის სტენტი რო დგას, რო ის რო არ დაითრომბოს, ხო, ხანდახან აი რომ ზოგ პაციენტში ერთხელ გამოტოვებული წამალი თრომს ხურავს, ზოგი ყოფილა არ დაულევია და მოსულა ისევ სტენტი მუშაობს, გაგხარებია ხოლმე. ამიტომ წამლის დალევა, ადრე მოსულა, რეკომენდაციების შესრულება, იმ მავნე ფაქტორების მოცილება,
ხო, ძალიან მნიშვნელოვანი ამ დაავადების მართვაში. მე მგონი გადავახდი პრევენციაზე გადავედი ამ და ამ სწორად. არა, მაგის შევა ჯამთ კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ შევა ჯამთ, რა თქმა უნდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს არის ის გართულება, რომელიც ადამიანის, არა მარტო ადამიანის, ოჯახის პრობლემა ხდება და ჩვენი საყვარელი ადამიანებიც ამით ზიანდებიან, ჯერ მარტო იმიტომ, რომ ხშირ შემთხვევაში ორფეხი, ნუ საქართველოს პირობებში მეტმეტეს ხშირია, რომ ამპუტირებული ადამიანის სოციალიზაცია ძალიან რთულია, ერთი ფეხი ამპუტირებული, ან თუ ორი აქვს კიდე მეტმეტეს, ხო? ხა ჩვენ გვინახავს ვიდეოები, რომ ამერიკაში და ევროპაში დარბიან ორივე ფეხი ამპუტირებული ხალხი, მაგრამ საქართველოში მე გარ შემკვდერი არსად. იმედი მაქვს, რომ არიან და იარსებებენ და ანუ გულისხმობ, რომ სოციალიზაციას მოახდენენ და პროტეზები შემოა და ხელმისაწვდომი იქნება ესეთი ადამიანების უცხო თავის ცხოვრების ხარისხი ამ მაგრამ ჯერ ეს არ ჩანს. ამიტომ ერთადერთი გზა რჩება ის რომ ეს არ მოხდეს და როგორც არ უნდა მოხდეს უკვე ამაზე გასაგებია. სანამ მას თქო პრევენციებზე გადავართ, მანამდე მინდა კითხოთ ან თქვენ მედიკამენტი აღიარეთ და ხშირ შემთხვევაში ანუ ჩვენ გვქვევია ადამიანებს რომ ურჩიოთ ერთმანეთს რომ აი თუნდაც ასე ვთქვათ გამათხელებელი მიიღოს რჩევით, აი მეზობლის მეგობრის რჩევით, აი რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს თვითმკურნალობა, თვითშეფასებები აი ამ დროს მით უმეტეს როცა ასეთი პრობლემა გაქვს. პირველ რიგში ყველა მეზობელს მინდა უთხრა რომ განებო რჩევის მიცემას თავი. ძალიან დიდი თხოვნა იქნება და ასევე პაციენტებს მინდა უთხრა რომ არ მიიღონ მეზობლებისგან რჩევები. ჯერ ყველაფერს თავი რომ გავანებოთ ეს მედიკამენტები რომელიც ამ დაავადების ნიშნებია, სისხლის გამათხელებელი არის ძალიან აგრესიული მედიკამენტი არის ერთხელ ხო, იმიტომ რომ ჩვენ სისხლს ათხელებს და სისხლდენის ალბათობა იზრდება. ამ როცა ჩვენ ამ მედიკამენტს ნიშნავ პრაქტიკულად ყველა პაციენტი ყავს შესწავლილი. აქვს თუ არა წყლული, აქვს თუ არა იგივე ბუასილის კვანძი ან ნებისმიერი სისხლდენის ეპიზოდი ქონია თუ არა, ან ანევრიზმა ხო არ აქვს ადმე ტვინში, მუცელში, ნებისმიერ სისხლძავზე, ხო? ან ნებისმიერი შეიძლება ისეთ სამსახური კონდეს, რომ დაზიანების მაღალი ალბათობა კონდეს თუნდაც და ამ დროს გამათხლებელი ძალიან სიფრთხილით ინიშნება. როცა ექიმებთან ისეთ დოზებს ადრე ყოფილი ვარფარინს უნიშნავდნენ ხოლმე მეზობლები და ქსარილ ინიშნება ხოლმე ეს ეპკა მაგრამ არის, ხო რაც ხშირად ინიშნება, რომ მეზობელმა ურჩია რომ უნდა დაილი ორმაგი სამაგი დოზები და ნუ ამ დროს გასაგებია სისხლდენის რისკი იზრდება და პაციენტი შეიძლება დაიღუპოს ვერც მოასწროს კლინიკამდე მოსვლა ისეთ სისხლდენა დაიმართოს. კიდევ ისე თაკო დამეთანხება რომ კიდე ასევე რომ ძალიან ხშირად მიდიან ისეთ კვლევებზე რომელიც არ ჭირდება პაციენტს საერთოდ. მივა ეხოსკოპისთან რაღაცა სხვა კვლევა ინტერესებს. არა, ექიმის დანიშნულებით თავისით. აი თაკო მე თქვას თუნდაც რომ რამდენჯერ მისვლიდან რომ ვენები უნდა გაეკეთებიათ, მე მოდიან იგივე ჩემთან ან სხვასთან და გაკეთებული აქვს არტერიული სისტემა. ამ პირიქით ჭირდებოდა არტერიული გაკეთებული აქვს ვენური და ეს ჩვენთვის ინფორმაცია კი კარგია ნახულობ, მაგრამ რაც გჭირდება და რა სიმპტომები აქვს იმასთან არ არის და იმის კვლევა არ არის, მიხვდით? ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხოლმე ეს დაზოგავს რეალურად რა რომ დაუკვირდნენ პაციენტები. ეს დაზოგავს მათ დროსაც, დაზოგავს მათ ფინანსებსაც, იმიტომ რომ სწორად დასმული დიაგნოზი და სწორად შერჩეული მკურნალობა არის ყველაზე იაფი, ყველაზე ასე თქვა სარგებლიანი მათთვის, მათი ჯანმრთელობისთვის და რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა ნაკლები ზარალი ოჯახის და სახელმწიფოსი ყველაფერს თავი რომ გავა. გასაგებია. ასე თქვა ეს ბოლოსკენ რომ შევაჯამოთ სანამ თაკოსთან გადავარ კიდევ საბოლოო კითხვით, ვინ შედიან ასე თქვა რისკ ჯგუფებში ამაზეც რომ გავამოხვილთ ყურადღება, ვინც უფრო მეტად უნდა ასე თქვა საქმის კურსში უნდა იყვნენ ამ დაავადებასთან დაკავშირებით და პრევენციის გზებზე ასე თქვა და რჩევების სახით, ანუ რომ მივაწოდოთ ჩვენს სმენელს და მაყურებელს. ალბათ ბევრის გამეორება მომიწევს, რაც უკვე ვილაპარაკე, მაგრამ არ დავიღლებ რომ გავიმეორდ და კიდევ ერთხელ რომ გავიგოთ. ანუ პრევენციული ღონისძიებები რაც შეიძლება ამ დაავადებაზე გაკეთდეს არის ის, რომ პირველ რიგში მავნე ფაქტორები უნდა მოვაცილოთ ამ პაციენტს. კიდევ ერთხელ გამოვარდება სიგარეტის მოწევა, ნორმალური კვება, გულისხმობ ენდოკრინოლოგის არჩევს ეს პაციენტთან, ასევე
რუსას დიაბეტი აქვს, შაქრის ციფრების კონტროლი და ასევე ფიზიკური აქტივობა რაც შეიძლება მეტი და კვებას რაც შეიძლება მეტი ბოსტნეული და მეტი მცენარეული საკვები მიაოჯახი რომ ხორცი არ უნდა ჭამოთ და პირიქით ხორცი უნდა ჭამოთ ოღონდ დაბალანსებულად და კვებას რაც შეიძლება რაც შეიძლება ვინ არიან რისკ ჯგუფში ამ დაავადებების არიან ყველა ის პაციენტები ვისაც აქვს დიაბეტი ვინც ეწევა ვისაც აქვს უმოძრავო ცხოვრების წესი და ასაკობრივად რო თქვათ 40 უკვე 45 წლიდან ზემოთ იშვეთად ვინც მწეველი და დიაბეტი აქვს და თან პირველი ტიპის დიაბეტი რა თქმა უნდა ადრეს ხდება ხოლმე ყველაზე ახალ გაზდავთ 39 და 38 წლის პაციენტები მკოლია ვისაც აღნიშნული პათოლოგია აქვს და პრობლემა აქვს ქრონიკული კმერსობის თუმცა რა თქმა უნდა 45 წლის ზემოთ თავ კიდევ ერთხელ განმეორდები ვისაც ეს მავნე ფაქტორები აქვს უფრო ამ ადამიანებს აქვთ ხოლმე ეს პათოლოგია რა შეიძლება კიდე რას გავცევდი რეკომენდაციას დაადრევი დიაგნოსტიკა მავნე ფაქტორების მოცილება აქტიური ცხოვრების წესი და მეზობლების არ დაჯერება მადლობა ძალიან დიდი ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ზოგადად პრობლემა და ბოლოს თაკოსკენ მინდა თამარსკენ მინდა გადავიდე რომ აი შევაჯამოთ გარდა ასე ვთქვათ დოპლერისა რა კვლევების ჩატარება არის შესაძლებელი და რამდენად მნიშვნელოვანი არის ასე ვთქვათ კიდევ ამ და სხვა კვლევების ჩატარება რადგან თქვენ უკვე ისაი უისაუბრებთ კი პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადავუხადო კლინიკა მეთ ჰორმონს რომელიც საშუალებას გვაძლევს და საშუალებას აძლევს ამ რეგიონის მოსახლეობას რომ მიიღოს ეს სერვისი, ეს მომსახურება საკმაოდ მაღალი კლასის აპარატურით, რომელიც აქვს ძალიან კარგი გამოსახულება და ეხოსკოპისტისთვისაც ძალიან მარტივია და ისეთი მაღალი სიზუსტით შეგვიძლია რომ პასუხები მივიღოთ კვლევის მომენტში. ამის საშუალებას გვაძლევს კლინიკა მეთ-ჰორმონი და შეუძლიათ პაციენტებს მობრძანონ და ჩაიტარონ როგორც დოპლერი ნებისმიერი სისტემის, რომელიც იმ შემთხვევაში საჭირო იქნება, ასევე მუცლის ხრო ფარისებრი ჯირკვალი, საშარდე სისტემის ეხოსკოპია, მცირე მენჯის ეხოსკოპია, სახსრების ეხოსკოპია, მოკლედ საჭიროების და მიხედვით. კი ბატონო, მრავალმხრივი ეხოსკოპია არის თქვენთან ძალიან კარგი სასიამოვნო. დოპლერზე მინდა ერთი კიდევ გითხოთ, აი ბოლოს რო შევავჯამოთ, პასუხი რამდენ ხანში დგება, ანუ უწევთ ლოდინით ხანს პაციენტებს თუ აი რამდენ ხანში? ულტრაბგერითი კვლევა, რომელიც კვლევის დასრულებისთანავე რამდენიმე წუთი გვჭირდება, ჩვენ დაახლოებით 10 წუთი, რომ პასუხი დავწეროთ და მივცეთ ხელზე პაციენტს. ანუ არ ჭირდება მას ლოდინი დღეებით აკეთებს. ან მარტივი და სწრაფი მეთოდია ნამდვილად. მადლობა ძალიან დიდი ორივე სტუმარს მობრძანებისთვის, რომ რადგან ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის და ერთ-ერთი აქტუალური და პრობლემას წარმოადგენს ნამდვილად ქვედა კიდურების არტერიების ქრონიკული უკმარისობა. ამისთვის კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით საინტერესო რჩევებისთვის და რეკომენდაციებისთვის ეს ჩვენი მსმენელისთვის დაგემშვიდობებით. ნახვამდის. მე კი ჩვენ მსმენელს შევახსენებთ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ქვედა კიდურების არტერიების ქრონიკული უკმარისობის შესახებ, ზოგადად რა არის, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, მკურნალობა, პრევენციის გზებზე ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა კლინიკა მეთ-ჰორმონის მიერ მოწვეული ქირურგიის ეროვნული ცენტრის სისხლძარღვთა ქირურგიის განყოფილების ხელმძღვანელი სისხლძარღვთა ქირურგი ლევან გოგლიაშვილი და რადიოლოგი თამარ მასურაშვილი. დაგემშვიდობებით. ნახვამდის. ჩვენ კიდევ მომდევნო კვირას დაგიბრუნდებით ახალი თემით, ახალ სტუმრებთან ერთად დროებით.